Taishes incident is Gagrdzeleba metxri arxi jurnaliste Gia Guguchias mshoblebma saxtshi ar sheushves mezoblebi ki jurnalists agresiulad shekhvnen. Guguchia prezidenttan shesakhodrad misul Roza Tskhabeliadze dzalodobis gamo akhla 15 dghian sashchels ixtis. Is natsionaluri mozdraobis aktivisteia. Samagraldan ახლა ჩვენი კორესპონდენტი პატა ლაგულავა თავად მოგვიყვება რა მოხდა ცაიში უფრო კონკრეტულად პატა გისმენთ Tamta, Gia Guguchias ოჯახთან გასაუბრება ჩვენ წუხელვეთ სადეთ. Თუმცა ოჯახი ახალი დაბრუნებული იყო გორიდან, ამიტომაც ინფორმაციას არ ფლობდა. Თუმცა мама ჩვენთან პირად საუბარში აღნიშნავდა, რომ მისი შვილი ამ თმედებას თვითონ არ ჩაიდენდა და ის ვიღაცის დავალებით მოქმედებდა. Ამეჯს გამოთქვამდა мама. Სწორედ ამ ინფორმაციის გადასამოწმებლად ჩვენ დღეს დილითაც მივედით გუგუჩიებთან. Თუმცა მეზობლები და ახლონათესავები აგრესიით გამოირჩეოდნენ ჩვენს მიმართ. Da, ისინი ამბობდნენ, რომ სწორედ ჩვენი გადამღები ჯგუფის მიერ გადაღებული კადრების გამო დაიჭირეს გუგუჩია. Ჩვენ ახლა შესაძლებლობა გვაქვს ეს კადრები ვიხილოთ ეთერში. Tamta, შეგახსენებთ, რომ Roza Tskhabelias, გუშინ პრეზიდენტი თავად ესტუმრა და მოუბოდიშა მომხდარის გამო. Თუმცა პრეზიდენტმა საუბარში აღნიშნა, რომ ეს ადამიანები, ვინც აგრესიით გამოირჩეოდნენ, იყვნენ Roza Tskhabelias თანასოფლელები. Ეს ინფორმაცია მართალია. Თუმცა Roza Tskhabelias მეზობლობასთან ერთად მათ ნაციონალური ისინი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებიც არიან. Ისინი ჩვენი მე არ ვიყავი, ალბათ გამართული იყო. ცდილობდნენ რამე ჯარი მახوار დაუკისრებიან. არა, არიჩი. არ განიგიანე. მასთან ერთად ვინ იყო რა? არიჩი, მე არაფერი არიჩი, მე არ ყოფილა მე სამუშაოდ ვიყავი, კორჩი ვიყავი, ახლა მოვედი. Მე ხო ანერვიანებული ვიყავი, წუხელ სასაფგანა წამალი აღარ შევიდა, ახალი მოძრავა წამალი, მაგრამ არ იმოხმეთა წამალმა ჩემ ორგანიზმს ამდენი ნერვიონები. სატყავდით თქვენ, მერე სატყავდით რომ გაგიტაცეს. Gare ვიყავი, gare კიდე, gare დამამშვიეს და მერე ხელი მტაცეს შემბორგეს და შემაგდეს მანქანაში. Თქვენ რომ მოხვედით, ის 10 წული დაშულები იყვნენ ახლიდან ის პოლიციელები. პრეზიდენტმა მოგიბოდიშათ ამის გამო დღეს. ყველაფერს რაც მისხრა ახლა შენ პირდა პრეზიდენტი, თავისი თვალი, თავისი და მე მითხრა ასე რომ მე ჩემი თვალით დავინახევო, ჩემთან მოდია და სამაზრებით ლაპარაკეთ. ყველაფერი ნახეთო და მე ვარიანტი არ უყავს შენ და მე ვთქვიო რომ ვინ არის სისხალი ასე რომ შეპორკეს ასე რეცედენტულად რომ მოისცენ უნდა ვნახო ჩემი თვალით უნდა მივიდე ჩემი თვალით გუშინ როზა ქაბატონ როზას პრეზიდენტმა უთხრა რომ ეს ადამიანები მისი თანასოფლელები იყვნენ თუმცა ამავე დროს პრეზიდენტს არ უთქვამს რომ ესენი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები იყვნენ სწორედ ეს ადამიანები როზა წაბელიას გატაცებამდე ჩვენს გადამღებ ჯგუფსაც უშლიდნენ ხელს მუშაობაში შეგახსენებთ რომ ინციდენტი ცაიში ორი დღის წინ მოხდა პრეზიდენტის ჩამოსვლამდე ჩვენი და მაესტროს გადამღები ჯგუფები იწერდნენ ქაბატონ როზა წაბელიას როდესაც მას ორი ადამიანი თავს დაესხა გაიტაცა შემდეგ კი როგორც აღმოჩნდა, წაბელია სარდაფში წავდა დამწყდეული. Თამთა. სამაგრელოდან ჩვენი კორესპონდენტი პატა ლაგვილავა საუბრობდა ცაიში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით.